ჩვენ ადრე ყოველ შაბათს იმ დღის სახარებას ვეხებოდით ხოლმე, რომელიც იკითხებოდა იმ კონკრეტულ დღეს და მოდი იგივე გავაგრძელოთ კარგი. ნუ დღეს წირვაზე, სადაც ყოველდღიურად ტარდება წირვაზე, რა სახარება იქნებოდა წაკითხული და რას გეუბნება ეს სახარება? ანუ აქ საუბარია იგი ამ თავარ ცოდვაზე. სასავალის სახით თვითონ და მერე თვითონ ტექსტი წავიკითხო და იმასაც შევეხო. ანუ თავარი ცოდვა. ეს არის უპირველესად, რა თქმა უნდა, ეს არის აპარტავნება, არის ნაპოვანება და არის ვერცხლის მოყარება. და ბოლოში წერია, რომ და აღასრულო ყოველი საცდური, ანუ დაძლია ყოველი საცდური. და რატო წერია, რომ ყოველი საცდური დაძლია, ამას მერეც შევეხებით, მაგრამ აქვე ვიტყვით თავში, რომ თუ რაიმე ცოდვა არსებობს ჩვენში, ადამიანში, ნებისმიერ ყველაფრის სათავე ეს სამი ცოდვა: ამპარტავნება, ვერცხლის მოყვარება და ნაკლოვანება. საფუძველი ნებისმიერი ცოდვისა ეს სამი. ამიტომაც აი მოდი მივყვეთ ახლა სახარების საკითხს. ეს არის ლუკას სახარება მეოთხე თავი. ეს არის მაცხოვრის გამოცდა უდაბნოში. 40 დღე გამოიცადებოდა ეშმაკისაგან და არარა იწამა მათ ღეთაში. და აღრა ესულნეს დღენი იგი შეემში, ან 40 დღე არაფერი არ წამო, მე 40 დღის შემდეგ შეემშია მოშიდა. ჩვენ ვიცოდეთ, რომ მაცხოვარში არანაირი ცოდვა არ არის, მაგრამ ეგრეთ წოდებული უყვედრელი ვნებები არის მასში, ისეთი როგორც აი მაგალითად დაღლის სიები თუ სეციები თუ სხვა, რომელიც რა თქმა უნდა ცოდვა არ არის. და რქვა მას ეშმაკმანმან: უკე თუ ძეხარ მთისაი, არ თუ ქვათა მათ რაითა იქნენ პურ. შენ თუ ღვთის ძეხარი, მაშინ თქვი უთხარი ამ ქვებსო, რომ პურებად იქცნენ. და აქ წმინდა იოანე ოქროპირი შენიშნავს სწორედ ნაყროვანების საცდურს. ესე იგი, და რატო კი არ ეუბნება ეშმაკი ამ ქვას უთხარი, არამედ ამ ქვებს უთხარი, ანუ ხათა სიმრავლეზე ამახვილებს ყურადღებას. რაი ბევრი იყოს, ზოგადად ნაკლოვანება რა არის? ნაკლოვანება ორი სახისა: ერთი, რომ ადამიანი მაძვრისად ჭამდეს, ბევრს ჭამდეს, და მეორეა გემოთ მოყარება, ანუ მეორეა, რომ რაღაცა ერთნაირს ესწრაფოდეს. ეხლა ეგ იმას კი არ ნიშნავს, რომ სახლში მანდილოსანმა გემრიელი საჭმელი არ გააკეთოს. არა, გემრიელი შეიძლება გააკეთოს, მაგრამ ჩვენი მიჯაჭვება არ უნდა იყოს პირის გემოს. თუ აი მაინც და მაინც ის კიდევ გემრიელი, კიდევ გემრიელი, ან შეიძლება ადამიანი უგემოს ჭამდეს, მაგრამ ბევრს ჭამდეს. ანუ ერთი არის გემოთ მოყარება, მეორე არის სიმაძღვრე. და წმინდა მამათა მიერ მე ამას წინათაც წაგიკითხეთ, ერთად წავიკითხეთ. წმინდა კასიანე რომაელის კითხეთ, იოანე კასიანე რომაელი. და ის ამბობს, რომ მამათა მიერო ერთი ზოგადი წესი არსებობს ასეთი. ერთი ზოგადი წესი რას გულისხმობს? აი ნახეთ, ყველა ადამიანს ერთნაირი ჯანმრთელობა ხო არ აქვს? ყველა ადამიანს ერთნაირი შრომაც არ გვიწევს. ყველა ადამიანი ერთნაირი ასაკის არ არის, ერთნაირ პირობებში არ ცხოვრობს და უშენდება სხვადასხვა გვარის საკვები ჭირდება და სხვადასხვა რაოდენობის საკვები ჭირდება. ისე რომ აი ვერ განსაზღვრო, მაგალითად აი 500 გრამი უნდა ჭამოს სიტყვაზე ერთ ჭამაზე ვიღაც. ამიტომ ეს ზოგისთვის ბევრია 500 გრამი, ზოგისთვის ძალიან ცოტა. აი დღეში რომ დავუშვათ ამდენი ჭამა, მაგრამ ან ეს ჭამაზე დავუშვათ. მაგრამ ამიტომ ასეთი წესი არ არსებობს. მაგრამ არსებობს ერთი ძალიან ძვირფასი წესი, რომელიც ყველა ასაკის, ყველანაირი ჯანმრთელობის თუ ყველანაირი სოციალური ფენის ადამიანს რომ მიესადაგება, ერი იქნება თუ ბერი იქნება. და ნახე რა წერია:
ჭამელმა მანამ უნდა შეწყვიტოს ჭამა, ვიდრე ჭამის სურვილი შენარჩუნებული აქვს. ანუ კიდე უნდა გშიოდეს, სწორად ამოკვლალიბებო, კიდე უნდა გშიოდეს და მაშინ უნდა დგებოდე სუფრი. ეს არის, აი, თუ გინდა რომ, ესე იგი, შენი თავი დაიწ. ეს გინდა მარხვაში იყოს, გინდა ხსნილში იყოს. მაგრამ რა ჩვენ ალბათ ჩასგულში თუ ჩავიხედებით, გაგვეცინება რომ ეგრე ალბათ არასოდეს არ მოხდა. მიუმეტეს ახლა სადმე მიწაული რო ხარ სუფრაზე, ალბათ წარმოედგინეთ. რა უნდა მიახლო. ესე რომ ეგ არის ერთი ზოგადი წესი. მრავალფეროვანია, მაგრამ ყველა საცდური, ნახე როგორ ამორწმინდა იოანე სინელი, თვალიდან შემოდის საცდური. აი ხო ყოფილა მაგალითად, ალბათ ყველა ყოფილართ, რა, საკმარისად ამე უკვე რაც გინდო და აღარ გინდო. აი ახლა რო ადგენ, წახვიდეს თუ სულაც აი მძიმე სამუშაოზე იმუშაო, წახვალ და იმუშაო, გაქვს იმის ენერგია. მაგრამ თვალი ტყუდება, ხან იმას დაინახო, მოიწიწკი რაღაც. ხან იმას დაინახო, ხან იმას, ხან იმას და უკვე მოცელიც აღარ უძლებს. არის არასოდეს არ იტყვის, რომ გეყოფა. ისე რომ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მარხვას სუფრასთანაც იმარხულაო, წმინდა მამა ასე ამბობს. სუფრასთანაც იმარხულაო. ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ახლა ეს რა თქმა უნდა ადვილი არ არის, იმიტომ რომ გამიკვირდებოდაო წმინდა მამა იოანე სინელი ამბობს. მე ნახა ისეთი ადამიანიო, ვინც სიკვდილამდე ამისგან გათავისუფლდა. იმიტომ რომ ეს საცდური ბოლომდე აქვს ადამიანს, იმიტომ რომ ადამიანი სანამ ცოცხალია, ჭამა ყოველთვის ჭირდება. და აი ამ ციცაბო დაღმართზე ეს ყოველთვის დგას, რა თქმა უნდა მეტნაკლებად. ვიღაცა უფრო მეტად მოერია თავის თავს, ვიღაცა ჯერ ვერ მოერია. მიუგო იესო და ხვა მას. ანუ ეხა ნახეთ, ხოუთხა რომ ქვიო რომ ეს ქვები უყურებათ ის კიცნა და იესო ეუბნება წერილას არა პურითა ხოლო ცხონდების კაცი, არამედ ყოვლითა სიტყვითა ღვთისა. მარტო პურით არ ცოცხლობს კაცი, არამედ ყოვლი სიტყვით, ღვთის ყოვლი სიტყვით. ახსოვთ აი ზეციური პურის შესახებ საუბრობს მაცხოვარი და რავალმა ადამიანმა ვერ გაიგო რას ამბობდა და ზოგმა მიატოვა და წავიდნენ. მაცხოვარი ეკითხება ამ თორმეტს. თქვენ ხომ არ გინდათ რომ წახვიდეთ? ანუ უფალი თავისუფლებას ანიჭებს და თუ გინდა, ანუ პრეტექსტი ეს არის, თუ გინდა თქვენ წადით. და პეტრე მოციქულეო, სად წავიდეთ უფალო? საუკუნო ცხოვრების სიტყვების შენაგავს. თქვენთან არიო საუკუნო სიცოცხლის მომიწებელი სიტყვებია და ჩვენ სად წავიდეთ? აი ამაზე ლაპარაკი რომ არა ხოლო პურითა წმონდება კაც, არამედ ყოვლითა სიტყვითა ღვთისა. და ნახეთ აქ წმინდა წერილიდან მიუგებს მაცხოვარი. წმინდა წერილის სიტყვებით, ისე რომ ადამიანი ძლიერი უნდა იყოს წმინდა წერილის სიტყვებით, რომ რაღაცა საცდური რომ მოდის, სწორედ ის დაუპირისპირდეს. და აღიყვანა ეს ერთი საცდური ნაპროვანების და აღიყვანა იგი მთასა მაღალსა და უჩვენა მას ყოველნის უფევანი სოფლისანი გამოხატითა ჟამთა. ან მთელი სამყარო სიმდიდრე უჩვენა მაღალ მთაზე აიყვანა. დარქვა მას ეშმაკმანმა, შენ მიქცე ამის ყოვლისა ხელმწიფებაი და დიდებაი მათი, რამთუ ჩემდა მოცემულას და რომლისა მინდეს მიღწე იგი, უკვე თუ შენ თაყვანისცე, შენ წინაშე იყოს შენ და ესე ყოველ. ანუ ყველაფერი სიმდიდრე, დიდება, სიტყვა, ყველაფერი უჩვენა, ეუბნება, ყველაფერი ეს ჩემიაო და მოგცემო, თუ შენ დავარდები და თაყვანისცე. ეს არის ვერცხლის მოყარების საცდური მეორე. და ნახეთ მაცხოვარი რას ეუბნება, მიუგო იესო და თქვა მას, წარვედ მართლო კონცემდან ეშმაკო, წერილარს უფალსა ღმერთსა შენსა თაყვანისცე და მას მხოლოსა მსახურებდა. ყველანაირი სიმდიდრე, რომელზეც ადამიანი მიეჯაჭვება, როგორც მოციქული პავლე ამბობს, ის ხდება ადამიანისთვის კერპი.
რომელიც ჩება ადამიანსა და ღმერთს შორის და მოითხოვს ადამიანის გარდა თაყვანისცემ მას როგორც ღმერთს. და დღეს მართლაც უამრავი ცოდვა აიხსნება სწორედ ვერცხლის მოყარებით. უამრავჯერ ადამიანის დაჩაგვრად, როცა სინდისის საწინააღმდეგოდ ამა თუ იმ საქმის კეთება აღარაფერს ვამბობ, იმ დაუშვათა ის სათამაშო ბიზნესზე თუ ნარკო ბიზნესზე თუ უზნეობრივი გარყვნილების პროპაგანდაზე თუ ამდაბარი სახლების ჩამოყალიბებაზე თუ სხვა, ყველაფერ ამას ერთადერთი საფუძველი აქვს. ეს არის ტრფიალება მამონასადმი, სიმდიდრის ღმერთისადმი. და სწორედ ამიტომ იყო იუდა რომ დაიღუპა, ესე იგი. და წმინდა იუსტინე პოპოვიცი ასეთ რამეს ამბობს: ვერცხლის მოყარება ისეთი რამეა, ჯერ სხვას გაგაწირინებს და მერე არჩენა შეგაჩენს, თავსაც დაგაღუპნებს. ანუ იუდამ რა გააკეთა? ერთავისი მოძღვარი გასცა, მერე ამ ვერცხლის მოყარეობამ არც იუდა არ დაინდო. იუდაც როგორ დაასრულა სიცოცხლე? ისე რომ აი ქრისტიანი უნდა უყურებდეს, ბევრი ექნება თუ ცოტა ექნება, უნდა შეხედოს ისე როგორც ეს ღვთისგან მოცემული, ოღონ ღვთის მოცემული, ამაზე უნდა დაფიქროს. აი ღვთის მომეცამა ეს ტალანტები ღვთის მიეცა სახარებისეულად ადამიანს იმისათვის რომ ეს გაემრავლებინა და უფლისათვის გამრავლებული დაეხვედრები. ანუ ნებისმიერი რამე ჩვენთვის მოცემული, ეს არის ღვთისგან მოძებული ტალანტი, რომელიც ტალანტიც ადამიანმა მხოლოდ და მხოლოდ ერთი დანიშნულებით უნდა გამოიყენოს. რომელია ეს ერთადერთი დანიშნულება? ეს არის სულის გადარჩენა, მეტი არაფერი. რაც არ უნდა ჰქონდეს მიცემული, სიმდიდრე იქნება, ეს გონიერება იქნება, რაღაცა რაღაცის კეთების უნარი იქნება სიტყვაზე, რაღაცა სიმღერა შეუძლია, რაღაცა ხატვა შეუძლია. ვიღაცას შეიძლება შესაძლებლობა მიეცა, რომ აი ხოიყო პერიოდი, რაღაცას სახარება არ ჰქონდა, ვიღაცას ჰქონდა სახარება. ესეც ტალანტია მისთვის. ჯანმრთელობაც ტალანტია, ღვთისგან მიცემული, აი თუ იმას აქვს ჯანმრთელობა, ესეც ტალანტია, ისიც სწორად უნდა გამოიყენო. უნდა ამსახუროს საკუთარი სულის გადარჩენასაც და სხვებსაც. როც ტალანტია, ეს დროც განუსაზღვრულად არ მიეცა ადამიანს, არამედ ესე იგი განსაზღვრულად მიეცა. ეს ჩვენ არ ვიცით რამდენად, ღმერთმა ადამიანს განსაზღვრულად მიეცა რაღაცა დრო, რომელი დრო სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანი გადარჩეს კონდეს. მაგრამ ადამიანი თუ ამ დროს ფრანგავს და არასწორად იყენებს, მაშინ ეს უკვე ცოდვა აქვს. და მესამე სადგური და მოიყვანა იგი იერუსალიმ და დაადგინა იგი ფთესამასზე და მის ტაძრისასა და რქვა მას უკეთ უძეხარ ღვთისაი გარდაიგდო თავისენი ამიერ ქვეყანა. მოიყვანა იგი იერუსალიმის ტაძარში, ტაძრის კინზე დააყენა და უთხრა რომ გადაიგდო შენი თავი და რადგანო დაწერილია 91 ფსალმში რომ წერი ამ სიტყვებს ახსენებს ეს მარტი ანგელოსთან მისთა და უბძანებია შენთვის დაცვა შენ და ხელთა მართაზე და აღიქვან შენ ისა და წარსე ფასაფეთის ეს სინამდვილეში ქრისტეზე კი არ არის დაწერა არ ყოველ ადამიანზე ვინც მეც მიენდობ რო ის ფეხსავ ამოკრავს არ წაიბორწიკებს არ დაეცემა და უფალი თავისი ის ქვეშ შეიფარებს ყველას ვინც მას მიენდობ. ანუ აქ რა შეუმეო, გადაიგდე შენი თავი და ანგელოზები ხელში აიყვანენ და გამოჩნდა რამაგრა გააკეთე აპარტამენტების საფუძველი და ნახეთ უფალი რა შეუმეო. იუგო იესო და რქვა მას: გამეთო თქმულას, არა განსწადო უფალი ღმერთისა, არ უნდა გამოსწადო. და ნახეთ აი თუ დააკვირდით აქაც უფალი წმინდა წერილიდან პასუხობს, მაგრამ საპირველი იცით რა არის? ეშმაკი ზუსტად წმინდა წერილის სიტყვებით აცდუნებს, ცდილობს რომ აცდუნებს. ანუ ნახეთ ახლა ჩვენ ახლა ხო ვფიქრობთ რომ აი დავუშვათ სექტანტები წმინდა წერილს კითხულობენ, ბიბლიას კითხულობენ, მაგრამ სექტანტები კი არა, აჰა
ეს მაკი ლაპარაკობს სწორედ წმინდა წერილის სიტყვებს, მაგრამ არასწორ დროს, არასწორი ინტერპრეტაციით მოტანილი ფრაზა შეიძლება ადამიანისთვის მასწავლებელი და დამღუპველი იყოს. წმინდა ივანე დამასკელი ამბობს, კითხულობენ ამ წიგნს ნეტარნია და სამგზის ნეტარნია, მაგრამ ასევე კითხულობენ სამგზის წარწმედილნი. ანუ მთავარი რა არის, ნახეთ, არის ბიბლიის ტექსტი, მაგრამ იმას როგორ განმარტა რა სინარს მისცემ. თორემ ეგრე შეიძლება ერთი და იგივე წინადადება სხვადასხვაგვარად განიმარტოს, ისე რომ სულაც აცდე იმ გზას. ამიტომ ამ მთლიანი კონტექსტი უნდა იყოს დანახული და რაც ჩვევიათ, ესე იგი სექტანტებს, რომ რაღაცა მთლიანი კონტექსტიდან ამოგლიძავენ რაღაცა პატარა ერთ წინადადებას, იმას სხვადასხვანაირად შეგიძლია რომ შეხედო და ნახეთ მერე რა ხდება. თავისი სარწმუნოების უიცი ადამიანი ადვილად ებმევა ამ მახეს, იმიტომ რომ ვინც თავისი რწმენა იცის, ის ეგრე ადვილად არ გაება. რამასთანაც ხათაშორის ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო მოსული. ხათაშორის აი გულწრფელი რა, როგორც წერდა ისე ამბობდა, თუმცა ანუ დადიოდა პროტესტანტებთან იმართან და ამბობდა რომ მე მომწონსო იქ ან ვერაფერს ისე ხვედავ და მეც რა ვთქარი, რომ შენ მეთქის სანამ იქ მიხვიდოდი, შენი რწმენა რო გცოდნოდა მეთქი, შენ ის არ მოგეწონებოდა. და კითხე, შენ იცოდი მეთქი მართლმადებლობის სასარგებლოდ დაგვითხული ქონდა რა? არა. და მაგიტომაც არის, შენი რომ არ იცი, იქ ადვილად ებმევი, იმიტომ რომ ის მორგებულია შენს დაცემულ ბუნებაზე, შენ სურვილებს. და მერე მიდი სიმღერა და ცოტა თამაში. და მაგათ უნდა მოუცხადო. უნდა ნახე. არა, არა, ნახე. ხოდა ადამიანი წმინდა მამათა გამოცდილებას რო უარყოფს და საკუთარ გონებას რო უჯერებს, ეგ არის უკვე ნიშანი, რომ შენ დაღუპულ გზაზე მიდი. ეგეთი რამდენი შეიძლება იყოს? ეგნატ არა, სიმართლე მარე ნახე, ეგ თავიდანვე პირველივე დღეებიდან ადამსა და ევასთან რომ მიდის დაცემული ძალა, იქაც ნახევარ სიმართლეს ეუბნება. ეგ არის მისი თვისება, ეგ ყველა ისაში ამბავი. ახლა შენთან რო შხამი მოაქვს, იცი რომ შხამია და რა პრობლემა, უარყოფ იმას, იცი რომ არ ვარ. თაფლი თუ მოაქვს, იღებ, მაგრამ თაფში თუ ეს ჩაღრული ცოტა ოდენი შხამი, იცი რომ შენ ვერ ატყობ. ეგ არის ყველა ისაში. და ნახეთ და აღასრულნა ყოველნი განსაცდელი ეშმაკმა მან და განეშვარა მას ვიდრე ჟამადმა. ანუ ყველა გამოცდა მოუწყო. როგორ ყველა მარტო სამი რაღაცა ნაპროვანება, ერთხელ მოყარება ამ პატარა. მაგრამ ყველა იმგაგებით რაც წეღავთ, ყველა ცოდვა აქედან მომდინარე. და თუ მაინც ჩავეძიებით ერთი საფუძველის პოვნა თუ მოგინდება, ის უეჭველად ამ პატარა იქნება. და განეშორაო ვიდრე დამადნდა. სრულიად კი არ განეშორაო. არის განეშორა რაღაცა დრომ. ახლა ნახეთ რა შეასრულებს. ეს ხდება სწორედ ნათლისღების შემდეგ. ანუ აქ კიდე რაზე ამახვილებდა ყურადღებას, რომ ჯერ როდესაც საზიარებლად მივდივართ, ბავშვად აი ვეზიარებ. ნუ ჯერ დაბრკოლება ჩვენ გვექმნება, ვიდრე ვეზიარებთ. მრავალი დაბრკოლება გვექმნება. მაგალითად დაბრკოლება შეიძლება იყოს ის, რომ ზუსტად მაშინ უნდა გამოცდეს ვიღაცა, რომ კარგახანი არ გინახია, სადღაც უნდა დაკვატიოს, მერე ხა თუ ხათრიანი ადამიანი და ხათრიანი ხარ, სწავლა იმ ფრაზაც იყო. მერე მეორადაც თამძიმეთ არის, ვეღარ წირვაზე მიდის, დიარებაც ვალაპარაკებს.
არის დაბრკოლება, რომ რაღაცა ეჭები აქვს ადამიანს. არის დაბრკოლება, რომ სისწყვილი აქვს ადამიანს ახსარების თქმისა. არის, რომ ვიღაცასთან რაღაცა შეკამათება მოვა, რაღაცა უსიამოვნება მოვა და ეხა ეგრე ვერ მიხვალ და ვერ ეზიარები, შენს გამო ვიღაცა ნაწყენი და გაღიზიანებული, იმას ჯერ უნდა შეურიგდე. და ესე მრავალი დაბრკოლება უდგას წინდა, მაგრამ მე ნახეთ, თუ მაინც მოახერხა ასე თუ ისე და ეზიარა, მერე ზიარების შემდგომ მოდის კიდე ბრძოლა, რომ მერე გაგიფუძოს ის. ან ვიღაცას განეკითხავ გულში, შეიძლება სულაც ზიარების რიგში იდგე და იქ განეკითხავ და ვიღაცას. ან ეზიარო და გამოხვიდა უცბად და რაღაცა, ეს ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი რაღა ეხლა მოუნდა, იმას კი არ მოუნდა. არამედ იმას მოუნდა ეშმაკს. ისაც ყოველთვის უნდა რომ გაგიფუძოს. ის შემთხვევით არ ხდება, რომ აი გამოხვედი ზიარებიდან და უცბად რაღაცა ისეთი მოხდა, გამაღიზიანებული. ეს შემთხვევით არ არის. იქ შესაძლებელი, ამიტომ იქაც თხილად უნდა იყოს. აი ჩვენ რა ვიცით ხოლმე, რომ აი აღდგომა დღე დადგა, არიქა მარხვა გავიდა და ახლა წავიდა ქუდების ცაში სროლა, ესე იგი. ეგეც არასწორი. იქაც თავშეკავებით მარხვა კი დამთავრდა. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ეშმაკი აღარ არსებობს და სასწური აღარ არის. და აღარ მახსოვს, მოწაფემ შეეკითხა ბერს, რომ მე რამდენი თიკა შეიძლებაო, რომ დავლენო და ერთი შეიძლებაო და მე რაღაცა რაოდენობაზე ვკითხა და კიო დალიეო, თუ იცი ნამდვილად, რომ ეშმაკი აღარ არსებობს. ან თუ იცი რომ შენ ვენის ახლოსის ქვეშ ყოფი დაცული ხარ სასტურისაგან, ასე კი ბატონ, მაგრამ ვინ არის დაცული? და სიფხიზლეში თუ ადამიანი, ესე იგი, სუსტია, მეთუმეტეს მაშინ, როდესაც ნასვამი, მაშინ დაცილებით სუსტია. აი წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი სწორედ ამაზე ამახვილებს ყურადღებას, როდესაც განმარტავს იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთას. ჰეროდე მეფე მას უსმენდა ჯეროვნად, პატივს სცემდა, იცოდა რომ დიდი ადამიანი იყო. მაგრამ როდის ამოკრა ფეხი, როცა ის ნასვამი იყო და შემოვიდა მისი უკანონო შვილი სალომეა, სინამდვილეში სიძმის შვილი სალომეა და ცეკვავდა იქ რაღაც უზნეო რაღაცებს, ესეც ეზარხოშებული ესე რომ ვთქვი, ამოეგო ამანკესზე. მაშინ როდესაც ის იყო ნასვამი, ამას ხას უსვამს წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი და ამბობს, რომ იმსას მერმა მას სიმტკიცე დააკარგინა და გააკეთა ის, რაც არ უნდოდა და რასაც არ აპირებდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარკვით, შეგვეციო სუფალი, რომ ესე იგი ამ სამივე საცდურს გაუძლოთ ხოლმე. ახლა ჩვენ შეკითხვებზე გადავიდეთ. რამდენიმე შეკითხვაა და რამდენიმე შეკითხვებზე გადავიდეთ. ბავშვობისას მუდამ მიშლიდნენ ცაცია ხელით საქმის კეთებას, რადგან უფლის საქმე მარჯვენა ხელით კეთდება. მაინტერესებს მართლა უფალთან არის დაკავშირებული თუ არა მემარცხენეობა. არა, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა ან ეს პირდაპირ არ შეიძლება ადამიანმა რომ გაიგოს. ეხლა მაგალითად, აი ჩვენ საყვარელი მამა ბორის ავარიის გამო დაეკარგა მარჯვენა ხელი. ეხლა ის რა კეთის საქმეებს აღარ აკეთებს, რადგან მარტო მარცხენა ხელი აქვს. წერო, ეს არ შეიძლება. ეგრე სახარებაში ისი წერია, თუ შენი მარჯვენა ხელი გაცდუნებსო, მოიკვეთეო. თუ მარჯვენა თვალი გაცუნებს, ამოითხარო და მეგ იმას კი არ ნიშნავს, რომ მართლა ეგრე უნდა გააკეთო. თორე ორიგენემ მართლაც გააკეთა ეგრე. ისწერია, რომ ვინცო სასუფეველისთვის დაისაჭურისოს თავი, ეს ჰქონდებოდა. ანუ გაკლაპარაკე იმაზე, რომ ვინც აირჩიო სიწმინდის გზა და უქორწინებლობა და თავშეკავების ცხოვრება და იმან პირდაპირ გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ ის დიდი მოღვაწე იყო, დიდი განათლებული კაცი იყო. აი რაღაცა ისეც შეცდომა მას მოუვიდა და მე კიდე მრავალი ცდომილება სწავლებაში მოვიდა.
ორ შემთხვევაში იმის თქმამდე ეს პირდაპირ არ უნდა გაიქცეს. მოდის თუ არა ბრძოლები გარდაცვლილი ადამიანის მოხსენიებისას. არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული. ამიტომ აი ადამიანი ნამდვილად არ იცი რომ ის რაცა ღმერთთან იგი ასე რბილად რო თქვა მწყრალად არ იყო. ვიცი რომ ღმერთს მოგდა და რაცა ასეთია. იჯობია რომ ესე ხელაღებით არ მოიხსენ. იმიტომ რომ ჩვენ ღმერთზე კეთილები ვერ ვიქნებით. ვინც ღმერთს წელი ცხოვრების განმავლობაში უარყოფდა და იმას აგინებდა და პირჯვარს არ იწერდა შეგნებულად. და ის რომ მოიხსენო რა არის აი ჩვენს თავზე აღმატებული რამე არ უნდა ვიპირდეთ. ერთი არო რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანის გარდაცვალება უნდა დაწუხებდეს. მით უმეტეს თუ იცი რომ ის მოუნანიებელი წავიდა და დიდი ცოდვებით წავიდა, უნდა გაწუხებდეს. არ უნდა გიხაროდეს, არავის დაუშვათ აი ვინმე გიჩხას ნამდვილად ჯერ მაგას ვინ გეტყვის. ვერამინერ იტყვის რომ აი დაუშვათ ვიღაც გარდაიცვალა და როგორი ცოდვილიც არ უნდა იყოს, ვერამინერ იტყვის რომ ეგ წარწმუნდა. ვერავინერ იტყვის, ან თუ იტყვის ის შეცდება აუცილებლად. და რომ ციცოდეს ვინმე რომ ის წარწმუნდა და შენ გაიგო, რანაირად უნდა გაგიხარდეს. თუ შენ გიხარია, ეგ იმას ნიშნავს შენ ქრისტიანობის და საერთოდ ცელს წარმოდგენაც არ აქვს საერთოდ რა არის ქრისტიანობა. თუ ვინმეს დაღუპო გიხარია. პირიქით, უნდა გადარდებდეს. აი მორწმუნე ადამიანი ღვთისმოშიში რომ გარდაიცვალოს, ის იმდენად არ უნდა გადარდებდეს. როგორც ის რომ მოუნანიებელი გარდაიცვალა. იმიტომ რომ ნახე როგორ ამბობს სოლომო ბრძენი თუ არასწორი ძელახმაშია. ესეთი სიტყვები რომ მკვდარი შვიდ დღეს იტირო. ბრიყვი და უქთო ყოველ დღე სანამ ცოცხალია. მაგ ცოცხალზეც კი ელაპარაკი. ნახეთ აი უღმერთო ადამიანია. ის ყოველ დღე იტირ, ანუ ყოველ დღე შეავედრე ის უფალს, მერტო შენ უშველი დაუნათე გონება. ეგრე არ გარდაიცვალა. იმიტომ თუ ეგრე გარდაიცვალა მოუნანიებელი. მაშინ უკვე ძალიან ძიმეთ არის საქმე, მაგრამ ვინ იცის, ვინ ნანობს და ვინ არა. ჩვენ ადამიანის წოდებს გარეგნულად ხედავთ, მაგრამ შინაგანად იქ რა ხდება, კაცმა არის. თუმცა არა რა არის ასეულ დაგვიანებული სინანული რომელიც უკვე აღარ არის მოცხონებული რა არის რა რა იცი რომ ქრისტე რო იქცავდა იმან შეინან თუ ზუსტად იცი რომელი შეინანებ რომელმა შეინანა ქრისტე რო ჩავიდა მაშინ ილოცე იცი ის ვინ შეინანა არის ამიტომ მე იცი რას ვამბობ შენ ძალებზე აღმატებული რამე არ უნდა იყოს ერთია გებრალებოდეს მაგრამ მეორეა ის რომ ერთს არ მიაწევა რაღაცა ძალები და როგორც დაიწესა ეკლესია. დანარჩენი ღმერთი ჩვენზე უფრო მეტად მოწყალეა და ჩვენ იმ კონკრეტული ადამიანისთვის არაფერი არ გავიკეთებია და ქრისტე ჯვარსაც. აბა მოდი მივანდოთ იმას, ვინც ქრისტე ჯვარსაც. არა ჩვენ ძალებს რომელსაც არაფერი არ გავიკეთებია. აღსარების ჩაბარება სად წერია ბიბლიაში? ბიბლიაში აღსარების ჩაბარება წერია იქ, სადაც მოციქულებს ეუბნება მაცხოვარენ. რომ ვისაც თქვენ შეკრავთ მიწაზე, ზეცაშიც იქნება შეკრული. ვისაც თქვენ გახსნით მიწაზე, ანუ მიუტევთ, ზეცაშიც მიტევებული იქნება. ამით ქრისტემ მოგვიწოდა, რომ თითოეულ ადამიანს თავისი მოძღვარი უნდა ჰყავდეს.
ეს წმინდა მამათა მიერ არის დადგენილი. ის რომ ადამიანს მოძღვარი უნდა ჰყავდეს, ძალიან კარგად ჩანს ჩვენ თუ წავიკითხავთ საქმე მოციქულთას მეათე თავს, სადაც იყო რომაელი ასის თავი კორნელიოსი. ეს არ იყო ქრისტიანი, მაგრამ როგორც ჩანს, ღმერთის მორწმუნე იყო, გაეგონა ყოველ შემთხვევაში ღმერთის შესახებ და მის ადგილს მოსულობდა. და ერთხელაც მას გამოეცხადა ანგელოზი, რომელმაც უთხრა, რომ გაეგზავნათ ადამიანები იოპეში ოფი პეტრე მოციქულისთვის და ეთხოვათ მისთვის, რომ ჩამოსულიყო და ქრისტიანობა ექადაგა ამ ოჯახში. და იქ წმინდა იოანე ოქროპირი ამ მომენტ ამ ეპიზოდის განმარტებისას ამბობს, რომ ერთმა სწორედ ადამიანი დაუდგინა ადამიანს მოძღვრად. იმიტომ რომ ანგელოზი უხილავია, ის არ ჩანს. ადროს რომ ეშმაკს დაეჩემებინა ანგელოზობა, რას გაარკვევდა ადამიანი, მინეობინა ეშმაკს ანგელოზობა. ამიტომაც ადამიანს ადამიანი რომ ახლოს მოძღვრად. და მეორე ერთი ეს და მეორე იმიტომ, რომ ადამიანმა იცის ადამიანური სისუსტეები. ახლა მაგალითად, აი მე რომ სიტყვაზე ჭიდაობის სწავლა მინდოდეს, ვინ ის უნდა დავემოწაფო? მოჭიდავეს თუ მოჭადრაკეს? მოჭიდავეს, ხო, რომელსაც ეს რაღაცები გამოუვლია. და მეც რო იმნაირი ცოდვილი ვარ და მეც რო ვებრძვი ჩემს ცოდებს და რაღაცა გარკვეული გამოცდილება რო გამიგროვდა, თუნდაც ადამიანურად რო შეხედე, მე უფრო შემიძლია იმ ჩემნაირ ცოდვის უთხრა, რომ ეს ასეა, ის ისეა. იმიტომ რომ წმინდა მამათა ნაწერებში სწორედ მათი გამოცდილება წერი, მათ გარშემო ყოფი ადამიანების გამოცდილება წერი, რომელთაც უკვე ჩვენ ხელმძღვანელი. ის ადამიანის გამოცდილება, ის ანგელოზის გამოცდილება არა, იმიტომ ანგელოზის გამოცდილება არა. იმიტომაც ადამიანს ადამიანი დაუყენა მოძღვრად. ერთი მოძღვარი რომ უნდა გყავდეს, ეს საწერია. ერთი მოძღვარი რომ უნდა გყავდეს, ეს შეიძლება ითქვას ასადარწერია, მაგრამ ესეც გამოცდილების ამბავი. ეხლა მაგალითად რაჯობია ერთ შენობას ერთი მშენებელი ყავდეს თუ ორი? უსამ უხუთი. ან ზოგჯერ არის რომ ადამიანი არის დაბნეული. ხან ერთთან მივა, ხან მეორესთან მივა, ხან მესამესთან მივა. მაგრამ ერთი უნდა ამოირჩიოს და მას უნდა მიენდეს. ან ის უნდა შეეროდეს. ანამდეების პროცესია, კი ბატონო, ერთიც ნახოს, მეორეც ნახოს, მესამეც ნახოს, მაგრამ და ამოარჩიოს. ახლა თუ ხდება ისე რომ შენ ატყობ რაღაცა პრობლემა გაქვს, შეიძლება რომ ითხო შენი მოძღვრისგანაც, სხვასაც თხოვრო იქნება ის გახდეს შენი მოძღვარი, აიღო შენი მოძღვრისგან კუთხევა და რაღაცა თუ მართლაც მიზეზი არსებობს. მაგრამ ზოგჯერ მიზეზი ისიც რა არის, რომ აი ადამიანი ერთ მოძღვართან რაღაცა ცოდვას ვერ ამბობს სიტყვაზე, ეხლა წავა და მის სხვაგან იკითხე. მერე იქაც დაუდგება ეს პრობლემა. იქაც სადღაც გაიჭედება. ანუ ამ მთავარი პრობლემა რაში? შენ არ შეგწყვეს აღსარების თქმა. და მეორე იმაშია, რომ არც ერთი მოძღვარი რაოდენ ახლო ურთიერთობაც არ უნდა ჰქონდეს მასთან, ის შენი ძმაკაცი არ არის. მისგან ასე არ უნდა მოითხოვა რაღაც, როგორც ძმაკაცისგან. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა ნახეთ, ჩვენ რომ მოძღვარს დასაუბრებოდით ხოლმე და ისეთ რაღაცებს უყვებოდით, რაც ნამდვილად მოგვერიდებოდა მეგობართანაც კი როგორ ის იმდანად რაღაც შინაგან რაღაცას უყვები, რომ მეგობართან არ ახარ ეგრე ახლოს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მოძღვართან ეგრე ახლოს ახარ, ეგ იმას არ ნიშნავს. კი, რა თქმა უნდა, ეს მეგობრობა არის, კი არა, ქრისტემ ღმერთმა, განკაცებულმა ღმერთმა მოციქულებს მეგობრები უწოდა. მაგრამ ეგ ის მეგობრობა არ არის, რომ აი სიტყვაზე ვამბობ ახლა, აი ამ სადმე აკეიფო წავიდე და ახლა თუ მოძღვარმა უარი გითხრა, უნდა გეწყინოს, აი რატო არ წავიდე? ხო, ესეთი დამოკიდებულება არ უნდა იყოს. ეგ უკვე ნიშნავს, რომ არასწორი მიმართულებით წავიდა ურთიერთობა.
ეგუკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეიძლება ადამიანი როგორც მოძღვარი დაკარგოს. იმიტომ რომ მოძღვარი იმისა, რომელიც ჩვენ ქრისტესკენ გაგახედოს, როგორც იოანე ნათლისმცემელი ეუბნება. მე კი არა ვარო ქრისტე, აი ის არის, რომელმაც აღიქმეს ჩვენი წოდებები. ნახეთ როგორ ადამიანი რომ მოდის ეკლესიურ ცხოვრებას იწყებს, მისი მიზანი უნდა იყოს, რომ ღმერთთან ურთიერთობა ისწავლოს. და მოძღვარი ამაში ეხმარება. და მოძღვრის, ესე იგი, მოვალეობაც ეს არის, რომ მას ღმერთი აპოვნინოს. ის კი არა, რომ მე ვარ, მე კი არა ვარ. არამედ როგორც მოციქული პავლე ამბობს, ჩვენ ვართ მსახურები ქრისტეს. და მაცხოვარი კი არის ქრისტე. აი ის უნდა დაანახოს. მოწაფესაც ექსურული უნდა ჰქონდეს, რომ ღმერთი დაინახოს მოძღვრის დახმარება. მაგრამ უმოძღვრად ყოფნა არავითარ შემთხვევაში არსებობს. ესეც წმინდა მამათაგან არის ესე, იმიტომ რომ მოძღვრის გარეშე ადამიანი ვერ გადარჩება, ვერ ცხონდება. ძალიან ბევრჯერ ჩავარდება განკვეულ საცდურში. ახლა რა თქმა უნდა, რო თქვა, ავაზაკს არ ყავდა ესე მოძღვარი. ავაზაკს არ ყავდა ესე მოძღვარი. შეიძლება თქვა, რომ მარიამ მეგვიპტეს არ ყავდა ესე მოძღვარი. მაგრამ ახლა ჩვენ მოარავართ არც იმ სიმაღლეზე, როგორც მარიამ მეგვიპტელია, არც ის ავაზაკი თუნდაც. და მეორე კიდევ, მარიამ მეგვიპტელს თავად უფალი ასწავლია. ნახეთ, ზოსიმე გაკვირვებულია ისე ზედმიწევნით, იცის მარიამ მეგვიპტელმა წმინდა წერილი. არა მარტო წმინდა წერილის ტექსტი, არამედ მისი სიღრმისეული განმარტება. წარმოიდგინეთ, 12 წლისა იყო, როდესაც ესეთი თავშობული ცხოვრება დაიწყო. და 17 წლის განმავლობაში ესე აღმერახსნილობით ცხოვრობდა. როდის უნდა მოესწრო იმას წმინდა წერილის შესწავლა? 12 წლამდე თუ იმუზნეო ცხოვრება? იქ ვერ მოახერხე. უდაბნოში, რომელიც სამი პურის ამარა გავიდა, იქ საერთოდ არ ქონდა ეს. ეკლაპარაკია, თავად უფალი ასწავლიდა. მაგრამ ახლა რა თქმა უნდა, ეზი არა, ხო, ზოსიმა პირველ რა თქმა უნდა, ბოლო ზოსიმას ფაქტიურად ის აღსარებას ეუბნება, თავის ცხოვრებას ეუბნება. ჩვენ სწორედ ზოსიმესგან ვიცით, წმინდა მამა ზოსიმესგან ის, რომელიც იორდანის უდაბნოში მოღვაწეობდა. და მათ ჰქონდათ ტრადიცია, რომ მთელი მარხვის განმავლობაში განმარტოებით ეღვაწათ და ბზობის კვირაში შეკრებილიყვნენ და მერე აღდგომა ერთად ეზე იმართა. აი სწორედ ამ დროს, როდესაც გავიდა ზოსიმე, იქ ნახა და მისგან გადმოგვეცა ჩვენ შემდეგ. ანუ ნახეთ, როგორ არის უთხრა, რომ არავისთვის არ ეთქოს ანაცოცხალი. და მე როგორც ჩანს, წმინდა ზოსიმე იქ ძმებს მოუთხრობდა, პირველი ჩამწერი ამ ისტორიისა იყო სოფრო იერუსალიმელი. მისგან დაიწერა უკვე ეს, როგორც წმინდა ცხოვრება. არ ზოსიმე არ არის ამის ჩამწერი. ფაქტიურად კი ბატონო, ზოსიმემ შეასრულა იქ მოძღვრის ფუნქცია, აღსარება აზია. აბოლოო ჯანში ჩვენი მოძღვარი არის იესო ქრისტე. მაგრამ ჩვენი მოძღვარი გვწირდება აქ. აი ნაპირადად ვიტყვი. რომ არ ყოფილიყო ჩვენი მოძღვარი, რა არის? აიქნებოდა კაცმა არის. და რომ მადლობა ღმერთს, რომ გიგზავნის. რას ნიშნავს შემოსვლელი სული და გული? ეს 51 ფსალმიდან არის. ეს არის სული და გული, რომელიც არის ეს პირდაპირ გაგებით შემოსვლელი დამტვრეულს ნიშნავს. ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის გული, რომელიც ნანობს თავის წოდებს. თავის წოდებზე მონანული გული არ დარჩება შეურაცხყოფილი. ახლა მაგალითად, აი მოდი ესე რომ ვთქვათ, ფიზიკურადაც ჩვენ სახლში რომ ვინმე მოვიდეს,
თქვენ შეიძლება რაღაცა ძირფას ლაზა გქონდეთ და იმითი თავი მოიწონოთ. ეს ლაზა უკვე დამტრეულია და წებოთი არის ახელდახელოთ აწყობილი, იმითი არ ამგონია ეს თავი მოიწონოთ. და თუ უძნობთ, რომ ჩვენი გული ესეა დაზიანებული ცოდვებით, იმითი ხო თავს აღარ მოიწონებ და ბუნებრივად დაბლდებ. მაგრამ თუ ადამიანი არ გრძნობს თავის მცოდველობას და თავი დიდი კიტრი გონია, იმის გული და სული არ არის შემოსული. და ის ამპარტავანია და ამპარტავანთა შემოსრავს ღმერთი. დაბალთა მოსთის მადლი. რომელიც თავისით შეიმოსრავს სულსა და გულს და დაიმდაბლებს, ეგეთი არ იქნება შეურაცხყოფა. მართლაც არა შეურაცხყოფა. ეს პირიქით, არამც თუ არ შეურაცხყოფა, როგორ ამბობ ჩვენ ნეტარებებში, რომ ნეტარიკნა მგლოვარენი გულითა, რამოთ ვიგინი ნუგეშინის ცემულ იქმნა. არამც თუ არ შეურაცხყოფა, პირიქით, ანუგეშებს ღმერთი ეგეთ ადამიანს. ის გულით ნანობს თავის ცოდვებს. კი, ერთი დღე დავუთმოთ. თქვათ, ადამიანის ჯანმრთელობა არ გიწყობს დღეს, მაგრამ ამის მიუხედავად მეგობარს, მეზობელს, გაჭირებულს მაინც ეხმარება. უკან არასოდეს იხევდა. შენს ჯანმრთელობას არ უყურებ, ანუ მეორე ეტაპზე გაქვს აყვანილი შენი ჯანმრთელობა, რამდენად სწორია ჩემი მოქმედება. ახლა მაგალითად თუ, აი მაგალითად ვარაგდები აფხაზეთში იყო ასეთი მოძღვარი, ახალი აღარ მახსოვს და ავად იყო მოკლედ საწოლში იყო და გაიგო, რომ იქ სადღაც ავადმყოფი იყო საზიარება. ადგა ეს კაცი და უამინდობა იყო მახსოვს და მოუწია, რომ მდინარე ფეხით გადაეტოტა და გადასულიყო. მოკლედ ამ კაცმა, მიუხედავად იმისა, სიცხიანი იყო, თვითონ გაჭირებული იყო, წავიდა ამ მოამინდობაში და იმაში დასოლებული მივიდა, ის ადამიანი აზიარა, მოვიდა, ჩაწვა საწოლში და მალევე გარდაიცვალა. ეს მოძღვარი. თუ საქმე ამას ეხება და აი ჯანმრთელობა არ გიწყობს ხელს და ესეთი რამეა გასაკეთებელი. ეს ძიგან შეიძლება. მაგრამ ახლა თუ შენ ჯანმრთელობა არ გიწყობს ხელს და მიხვედი მეზობლის ბაღში და უნდა ბარვაში მიეხმაროთ, ის სრულიად ჯანმრთელის კანზე ზის და არაფერს აკეთებს, ეგეც ჯობია არ მიეხმაროთ. ეგეთისთვის თავის გაწირვა არ არის. ისე რომ ადამიანი უნდა თვითონ დააკვირდეს, ჩიტი მდგნათ უნდა ღირდეს. თუ ღირს, რომ შენი დაზიანებული ჯანმრთელობა ვიღაცას მიეშველა, უნდა მიეშველა. და თუ არ აღირს, იქაც კეთილგონიერება ასაცილებლად. ეს ადამიანი უნდა ქრისტიანი, როგორც სახარება ამბობს, რჯენიც უნდა იყოს. გარდა იმისა, რომ წმინდა უნდა იყოს და უმანკო, ამასთან ერთად ის გონიერიც უნდა იყოს. ეს შეიძლება ხალი შეგვეწია, საბა მადლობა ღმერთს დღევანდელი თვისთვის.